მოგესალმებით ბატონებო, სამშაბათს გიბრუნდებით აჯი ფეხბურთზე მორიგი ეპიზოდით და ძალიან განსაკუთრებული სტუმარი ყავს იმით რათაც ვარ დაკავებულები მე და აჯი რასაც სპორტის ჟურნალისტი გაქვია. ნამდვილად. ბატონი დავით გლიბაძე არის ჩვენთან სტუმრად, ადამიანი რომელმაც 45 წელი იმუშავა საზოგადოებრივ მაუწყებელზე. არაერთი მაგარი სიუჟეტი, დასამახსოვრებელი სიუჟეტი გვაჩუქა, არაერთ პროექტზე იმუშავა, არაერთ სოფლიოს ჩემპიონატიდან მოგვიყვა ძალიან საინტერესო ამბები და დღეს ჩვენთან არის. დიდი მადლობა ბატონ დავით რომ მობრძანდით. რა თქმა უნდა ძალიან ასევე დღესაც გვიხარია და მე ერთადერთი რისი თქმაც მინდა ფიცა ვარ ჩემს სამშვილს რომ ყოველ კვირა ველოდებოდი თქვენს გადაცემას სპორტულ კალიადოსკოპს და ნუ მე სხვადასხვა სახელებით გადიოდა რამოდენიმე სხვანაირად, ანუ ერქვა სხვანაირად, მაგრამ აი ყოველ კვირა ველოდებოდი თქვენ გადაცემას პირველ არხზე რომ მეყურებინა რაღაცა განსხვავებული და განსაკუთრებით ველოდებოდით, რომ ვიცოდით თქვენ ჩვენაირად ძალიან გიყვარდათ არგენტინა და მარადონა, რომ რაღაცა მენახა ახალი და გამეგონა და დიდი მადლობა. ისე არა როგორც თქვენ. თქვენ უფრო გიყვარდათ. კი, შეიძლება და მადლობა რომ მოხვედით კიდე ერთხელ მეც ძალიან მიხარია და დრიბლინგი რომ მქონდათ გადაცემა, დრიბლინგის ქუდი რო იწყებოდა, იქ მარადონას დრიბლინგი იყო ინგლისთან ჩასმული და შოთიკოს მომენტი იყო კიდევ თავით რო კენწლის თურქეთში და რო შერბის ეს ერთი ანუ დრიბლინგის ქუდში იყო დიეგო და ჟოტის გოლი. თქვენი პირველი სპორტული სამსახური რა იყო? პირველი ტელევიზიაში დაიწყეთ. ანუ უკვე ეს გადაცემა იყო. არა, გეტყვით ახლა რომ როცა მივედი მე რადიო ტელევიზიაში მიმიღეს რომ მოგივით თქვენ როგორ მოხდი მიმიღეს ტექნიკოსის შტატზე რადიოში ასე იგი რადიოში ცოტა ხანი ვიმუშავე მე არ შეიძლება არ ვახსენო ძალიან დიდი დამსახურება იყო შესანიშნავი ხმის რეჟისორი ლევან ქიშვიშევი და იმან დამინახა რომ მე იქ რადიოში ამის არ ვაკეთებდი. წამოდი გადაცემებზე წავიყვან ტელევიზიაში და ხმის ოპერატორი ვიყო, დავაჭერდი ხელს და წავიდოდა ჩანაწერი რაღაცა და ასე. და ეხლა რო თქვა რომ მიდრეკილება მქონდა წერისკენ თქო, ვერ ვიტყვი, მაგრამ უცო არაფერი საქმე არ მქონდა, რადიოს ბიჭებთან ერთად დავწერე პიესა ერჩევ მეგობარზე. სახუმარო ბუნებრივია და იმათმა ითამაშეს მეგობრებო. მე რა გადავედი ტელევიზიაში, გადამიყვანა სერგო ზაქარიაძე. ბატონმა სერგო ზაქარიაძე, რომელიც იყო სახიობა სერგო ზაქარიაძე? სახიობა სერგო ზაქარიაძე. სახიობა სერგო ზაქარიაძე. ტელევიზიასთან რა კავშირი ქონა სერგოს? ვისა? სერგოს. მოდიოდა ჩაწერებზე. უბრალოდ რომ მოდიოდა შეხვდა მამაჩემს ქუჩაში. და გამოკითხა ყველაფერი, იმიტომ ზესტაფონი იყო ერთდროულად სწავლობდნენ სხვადასხვა კლასში იყვნენ, იმიტომ რომ მამაჩემი უფროსი იყო მასა და სად არის შენი ერთი ბიჭი უკითხა, სად არის შენი მეორე და კაცო, კიდე გაშეხვდი რადიოდან ტელევიზიაში უნდა გადასვლაო. მე მაგას რავდო და მახსოვს გუშინდელი დღესავით ზევართ მე-4 სართულზე, მე-5 სართულზე ვამოვლეთ პაპიროსებს რადიო ოპერატორებთან ერთად და მოვიდა ბატონი სერგო, ახლა წამოვიდა გზაზე და იკითხა რომ რომელი აქვს დათო გლიბაძე. შევახედა, გადამშტავზე ხელი. და შევიდა ქალბატონი ვილიტო მესხიშვილთან, ის იყო დირექტორი ტელევიზიის. გამოვიდა და გადაყვანილი ხარ უკვე მეთქვა. ძირითადში გადაგიყვანა. გადამიყვანა ძირითადში. რამდენი წელი იყავით თქვენ სპორტული ხელმძღვანელი? ანუ სპორტის მიმართ. ვითხრათ, მე იქ რო გადავედი, გავხდი ასისტენტი, მე კატეგორიები იცვლებოდა, მე რედაქტორი, მე უფროსი რედაქტორი და თავი რედაქტორი, თავი პროდიუსერი და დირექტორი მერქო ბოლოს, როცა მოვედი იქ სპორტული რედაქციის დირექტორი. აი ესე იყო. ეს გადაცემები, რაც ახლა ალბათ ყველა იმ ჩემი თაობის გულშემატკივარს თუ ბავშვს თუ კომაქს ახსოვს. რამდენად რთული იყო იმ პერიოდში ის თქვენ გითხარით ახლა სანამ დაიწყებოდა რომ თქვენ რო ინფორმაცია გქონდათ უბრალოდ ეს თქვენი კარგი ურთიერთობებიდან გამომდინარე
თქვენ კოლეგებთან და ისინი გაწვდიდნენ ამ ურთიერთობებს. რამე ზღვარი არსებობდა, რომ ეს გაუშვი, ეს არ გაუშვა, ეს თქვი, ეს არ თქვა, ეგეთი რამეები იყო? არავითარ შემთხვევაში რუსი კომენტატორების, ჩემი კოლეგების, რომელსაც დავუახლოვდი მე ძალიან, იმიტომ რომ მივლინებებში ხდებოდით ხოლმე ერთმანეთს, აი დინამოს თამაშებზე. და რო ჩავდიოდ თქო ლესელიძეში, ნაკრებთან გაგრაში ასე ჩამოდიოდნენ და პირველი ვინც გავიცან იმპერატორინი იყო თუ გახსოვთ. კი, მე მახსოვს. ეგეთი კომენტატორი ყოფილი ფეხბურთელი. კი ბატონო. სხვადასხვა იმპერატორინმა ბურთი შეაგდო, თავის კარში თვითონ მითხრა. და მე აღმოვაჩინე, ნახე, ერთხელ თუ მოვიცალე, გაჩვენეთ მიშამესხმა ისე დამაბნია, სადურტყავდი არის რომ ჩვენ კარ შევაგდევნით. და ეგ გადაღებულია. იმპერატორინი დაიწყო, მე ჩავედი იქ, წამოვიღე პირველი ფილმი, რომელიც იყო აი ევროპის საკლუბო ტურნირებზე, ფილმი. ეს იყო მილანი და აიაქსის თამაში. 4-1 მოიგო. და ეს იყო პირველი ვაჩვენე და მე ამის მერე დაიწყო მე კალადურთი ვაჩვენე 68-ს. ამერიკული ბოსტონ სელტიქსი და ცინცინატი როიალზი. ხალხი გაგიჟებული იყო. ხო და აი მაშინ თქვა ამერიკული რაღაცების ჩვენება ჩაულებრივი რამე იყო? მოსკოვში ის იყო შეზღუდული. რამდენად იყო შეზღუდული საერთოდ უცხოეთის სპორტის პროპაგანდად ითვლებოდა ეს. ხო და აი როგორ გაძლევდნენ მაგას? მისგან უნდა აგეღოთ უფლება მაგალითად. ისე მოსკოვი თუ ჩვენები გეუბნება. არა, იმათ უნდა ეკითხებოდა. ჩვენს გავუშვედით, არავინ არ ერეოდა. არ ერეოდა. პირიქით იური ფოკინი იყო მიმოხილველი, იმათ ძალიან კარგი კაცი. იმათ ყველაფერი ქონდათ, ანუ რუსეთში ეს ევროპული ინფორმაცია, კადრი, ვიდეო, ეგენი ბევრი ქონდათ? მოდიოდა. კი, ხო? და მე უბრალოდ გიგზავნიდნენ არა, მე ჩავდიოდი. და მოქონდა. ბატონო და პირველი მსოფლიო რომელი იყო, რომელზეც გაემგზავრეთ, როგორც ჟურნალისტი? პირველი მსოფლიო რომელი წელს სახვედით იქა? 78-ში. 78 არგენტინა იყო პირველი მსოფლიო. მან მოვიწამლეთ რა. არგენტინაში. და მან წასulis დაუშვათ წინ სად ვიყავი? აი, არა, რა მაინტერესებს? აი, მსოფლიო ჩემპიონატისთვის მიდიხარ. რამე შერჩევა, უბრალოდ აი როგორ მოხდა, სულ ორნი იყავით რამდენად ახსოვს, ხო? რამდენი წამი? როგორ იყო, ესე იგი, მსოფლიო ჩემპიონატის წინ მოდიოდა აკრედიტაცია რამოდენიმე კაცზე, ხო? რამოდენიმე კაცზე მოსკოვში. ხო. მოსკოვი ანაწილებდა თავის კვოტას. აძლევდა სხვა რესპუბლიკებს, სხვა რესპუბლიკას. მაგრამ ყველაზე დიდი შეღავათი ჰქონდა მაინც მოსკოვს, უნებრივია რუსეთს მოსკოვს. და რასაკვირველია საქართველოს. ეს რატომ და ეს იყო პირადი დამსახურება ბატონი მიშა კაკაბაძის, რომელიც იქ ვის განაგებდა ამ საქმეს, ლეიკინი იყო ესეთი. დათო კაკაბაძის მამაზეა საუბარი. დათო კაკაბაძის მამაზეა, ლელოს რედაქტორი. კი ბატონო. და ამიტომ ყოველთვის ესე ვიყავი ყოველთვის მეორე ნახევარს ქართველები ყოველთვის მეორე ნახევარზე მივდიოდნენ სოფლიო პირველობის და არა ბოლო ეტაპზე ანუ ბოლო ეტაპზე რასაკვირველია მე როგორც რა მაინტერესებს მოლდაველს ბელარუსს აზერბაიჯანელს სომეხს მაინც უწევდა მთელი ამ ხნის განმავლობაში ჩვენთან ერთად იყო ერთი სომეხი სხვა შორის მარადონა რობურტი შეაგდო ხო ინგლისში დაატრიალა გვერდში მეშდა მთელი ისტორია იყო მაგაზე ეგ იყო და მეტი არც მახსოვს ხო სარქისიანცი იყო მოსკოვიდან როგორც კომენტატორი მოსკოვი ხო ეს გოლი ფონეტი იყო ფინალი აქ იყავი აქ ასაკურველი ესტრებოდი თან აბა რა ხო აი ესტრებოდი და პასპორტი ამიორდა ჯიბიდან დაკარგე არ დავკარგე თურმე გავარტყე ფეხი და 10 მეტრი თიქით გასრიალდა და მე ვიპოვე მე ისე მეგავარ არ ვიცოდი ამوارდა ეს რა დავხდი ჩემ პასპორტი როგორ ზეიმობდა ბუენოს-აირესი ამ ღამეს რომ ამ ღამეს კი არა საერთოდ სხვა ქალაქებში ჩვენ ხოთაშორის ისე იყო განაწილებული ეს არგენტინის თამაშები? თქვენ ბუენოს-აირესში იყავით ხო ალბათ? ბუენოს-აირესში იყავით ხო თქვენ? თუ სხვა ქალაქში? ბუენოს-აირესში. იქ როგორ იყო, არ ვიცი ახლა სიგნალებში ნუშევალთ. პრინციპში ორგანიზატორები ელოდებოდნენ, რომ წინასწარ ქვეჯგუფში არგენტინა აიღებდა პირველ ადგილს, გავიდოდა პირველ ადგილზე და ყველა თამაში ჩაატარებდა ბუენოს-აირესში. მაგრამ წააგეს იტალიასთან. იტალიამ ჩაატარა ის სამი თამაში.
რომელიც ძალიან კარგად თამაშა, ხო? კი, როგორ არ მახსოვს. ხო. და ეგრე იყო რა. რამდენი დღე დარჩი ჩემპიონატის მერე? აი მორჩა ფინალი ერთი მეორე დილას გამოფრინდა. ანუ ვერ მოესწარი ამ თელ არა, იმ ღამეს კი, მაგრამ ნუ აი მეორე დღე რაღაცა. ყოველ მოგებას ამათ მოგებაზე, არგენტინის მოგებაზე, ბუენოს-აირეს არენძინა. არ გვეძინა ჩვენც. კი ბატონო. ეგ პირველი წასვლა იყო არგენტინაში, ხო? ჩემი? ხო. კი. სოფლიო ჩემპიონატზე პირველი წასვლა იყო. პერუსთან რო იყო ეს გახმაურებული სკანდალი. იქ როგორ საუბრობდნენ ამაზე? ძალიან არგენტინელს ხო არ შეეკითხებოდი შენ რას ფიქრობ? ხო, ნუ სხვა აი ბრაზილიელი ჟურნალისტები. საბჭოთა ხალხი რას იძახდა მაგ თამაშზე? რო ჩაწყობილია რა. ნაჩალიჩები თამაში იყო? ჯერ ერთი კიროგა არ იყო მეკარე? ხო. კიროგა წარმოშობით იყო არგენტინელი. ეს პერუელი მეკარე. მაგაცაც ხო, ნუ ერთი ხო. ესეც ჰქონდათ სალაბარგო. აი აქ უფრო იყო აქ რაღაც ხელით თამაში გავდა. ხელი შეიყოვა კემპესმა. ხო, კი. ანუ იყო მაშინ ამ პერუს თამაშის გარჩევა თუ მაინც ისე მიჩქმალეს? პერუსთან თამაშის მერე, ეხლა მეგეთქი მეორე დილას როცა გავიდნენ, კაი ხასიათზე ვარ. ავდექი და გავედი დაორ ქუჩაზე, ჩვენ სასტუმროსთან ახლოს იყო და სოთაშორის გივი შუღაროვი შემხდა. ბატონო. გივი შუღაროვი. რა გახარებული იყო სერგეევიჩი. გაჩერდა მანქანა ბუენოს-აირესში თქვენ ხართ ნახული იმ ქუჩაზე 9 ივლისის ქუჩიდან რო ქუჩა მოდის. კი, ამ რა ქალაქი. გაჩერდა მანქანა და შოფერი მეძახეს. არგენტინის სელექციონ არგენტინა. გავხდა, არა, სელექციონ პერუ. პერუ, რაშუაში არგენტინა. დავინახე თელი გუნდი შევიდა ფეხსაცმელების მაღაზიაში, ახლა. პერუ, ხო, რა ეყიდა მიდიოდი და არგენტინა ხავის ქვეყანაა გახსოვდა. ესე იგი, ახლა წარმოედგინეთ თქვენ, გაყიდული თამაშის მერე, რომელი გამოჩნდება ესე სახალხოთ, რომ აი თქვენ თამაში ცოტა დაუჯერებელია. ცოტა დაუჯერებელია. ანუ თვითონ თამაში ესწრებოდი თქვენ მაგ თამაშს? არა. არ გინახია ლაივში. ყველაზე მაგარი ფინალი რომელი იყო იმ ნანახებში? მე ვეტყვი ჩემსას, მე ფინალი მაქვს 2 ნანახი, მაგრამ ყველაზე მაგარი მსოფლიო ჩემპიონატი, რაც მე მეგონა, რაც მგონია, იყო კატარის მსოფლიო. ჩემი აზრით. შეიძლება ვჩდები. ფინალი რა ვიცი, როდის იყო? არ ეგეთი ხო, ფინალი უფრო სწორედ რა. მე ერთ რამეს გათქვაჩო. შენ იყავი თამაშზე? არა. მე ასეთი პრინციპი. ხო. მე კატეგორიულ დასკვნას და იმას ტელევიზორი დანახე. გეთახმებ. თუ არ ვნახე და ერთ რამეს გეტყვი, რომ ვნახავ თამაშს, იმას ტელევიზორში მე აღარ უყურებ. არ უყურებ, ხო. ეს სხვა რა ირაჩას მერე, ხო? აბარა, სულ დაკნინებული. ხო, რა თქმა უნდა. ვერ ჯდები იმ რიტმში ვერ ჯდები მე, რაც მოედანსახტება. ის კი აი თამაში რომ მგონი, მეც ეგრე მეგონა, ჩემი თამის კარგი თამაში რომ მეგონა, და მე რო უყურებდი რაღაცა ცოტა ისე ვერავარ თქო ჩანდა რა. ისე თქვენი აზრით იმ 11-ში რომელი იყო ყველაზე კაი? ესა 78? ხო, ახლა ისეთ ფეხბურთს თამაშობდა არგენტინა იმ ჩემპიონატზე, რომ არ შეიძლებოდა არ გამოეწვია მოწონება იმის 82-ის ფინალის კაი იყო პრინციპს არგენტინა 82 რასაკვირველია კარგი ფინალი იყო მაგრამ გოლები დაძაბული ხო კი რასაკვირველია იტალია ხო არგენტინასთან ყურით გაათრიეს ხო და თამათ ხო რაღაც 3 გუნდი იყო ბრაზილია იტალია ეგ 82 მარადონა იქნახე პირველად კი ჩაარტყა არა იმ იქა 82 იყო პირველი დიეგოს მე მახსოვს თქვენ გადაცემაში არა ის ბრაზილია თქვენ გადაცემაში თქვენ აჩვენეთ 79 წლის საბჭოთა კავშირმა რო წააგო 3-1 არგენტინის ნაკრებთან U21 თუ U19 თუ U20 ანუ სოფლიო ჩემპიონატი U20-ის სადაც რამონ დიასი და მარადონა თამაშობდა და საბჭოთა კავშირს მოუგეს 3-1 მაშინ პირველად გახდა მარადონა მსოფლიო ჩემპიონი ახალგაზრდებში. ეს არის 79 წელი. თქვენ ფინალს ამბობთ. ხო, 79 წელი. ეგ გადაცემა ვნახე, თქვენ გადაცემა. ანუ ხო ქონდათ მაშინ ეგ გადაცემა. მე ვნახე ეგ ფრაგმენტი. ხო.
ორ ეგ თქვენ არ გინახიათ ამ წასული არ ყოფილა. არა, იაპონიაში არ ყოფილვარ, მე ახალგაზრდულ ჩემპიონატზე არ ყოფილვარ. და დინამოსაც დაყვებოდი ევროპის თამაშებზე. თქვათ იქა, აქა ამ UEFA-ზე და შემიძლია ვთქვა, ხანდახან. ერთი 6-ჯერ, 7-ჯერ ვიყავი. ხა. ნუ ჩვენ დროსაც მახსოვს ცოტა. ხო, თქვენ დროსაც დავდიოდი. აი ნუ აგ დინამო, თბილისის დინამოს აქვს ყველაზე დიდი წარმატება მოპოვებული საბჭოთა კავშირის პირველობაზე. ეს იყო რუსულად ჩემპიონი გახდნენ ტაშკენტში 60 წელს იმ თამაშსაც ვიყავი. როცა მოიგეს თასი 91-ში იქაც იყავი. 76-ში. 70 მე მეგონა ერევანს რომ არა მე როცა მოიგეს დუსელდორფი. არა, დუსელდორფამდე დონეცკის შახტერს მოგას და ეგეც თასი. ეგეც ვნახე და რასაკვირველია დუსელდორფში ვიყავით ერთი კვირა და როგორც სიტყვიან ჟარგონი. რა წარმოუდგენელი სიხარული იყო. ძალიან. რამეს თუმცა მე შეადარებ? დაკავებული ვიყავი. შეადარებთ მაგალითად, აი თქვენ ახლა ორივეს მოესწარით, აი ამ ჩვენ ევროპის ჩემპიონატს გულისხმობ ეროვნული ნაკრებით და აი დაუშვათ ის 91-ის ან რომელიმე იმ თასის გაი რამე სიხარული სადღაც რამეში იკვეთება მსგავსია თუ სხვა მე ერთ რამეს გეტყვით, ახლა შეიძლება არ დამიჯეროთ. მე წასვლა არ მითოდა დუსელდორფში. რატო? ცუდი რატომ და არა გითხრათ ადერ. მე მინდოდა ყოფილიყავი ჩემ მეგობრებთან ერთად, იმიტომ 100% დარწმუნებული ვიყავი, რომ რატომ ხაც ხო? და გინდოდა რომ თბილისში აქ ყოფილიყავი და რო არა მუგზარ ფოფხაძე. შენ ხვდა რა შემიძლია ის მიდიხარ, არ მიდიო რა. შენ შენს ლაპარაკობ. არ მიდიხარ და გინდა იქიდან ჩამოხვიდ და ფეგრუცე ილაპარაკო, ხო იტყვიან. ეს კლიბაზე თუ რამეს წარმოადგენს, წავით იქ იქნებოდა წასული. შენ რო არ თქვი, წასვლა ყველა სხვას დააბრალებენ და უნდა წავხვიდო ძალით გამოგდო. ნუ კაიც უქნია. გაიქნა რასო. თქვა უნდა. სულ ვახსენებ ხოლმე ამას. იცით რა მინდოდა მეკითხა ბატონო დავით, თქვენ ეს სოფლიოს ჩემპიონატები სულ საფეხბურთო ქვეყნებში ტარდება, მაგრამ ამერიკაშიც ჩატარდა და კატასტროფული ჩემპიონატი იყო. მაგის კითხვა მინდოდა. როგორ იყო ჯერსერდე ფინალი პასადენაში პაფანაკებას სიცხეში ჩატარდა? თქვენ როგორ ჩანს ჯერა რუსი ჟურნალისტების რომლებსაც დაწერეს თავის დროზე რომ ისა რობერტ ფიშერი გავრაზდა და გადაიხოცა პასადენასთან ლამაზი ცხელოდა ლოს-ანჯელესთან ახლოს ულამაზესი ქალაქია პასადენა სიცხის გამო და თან პასადენაზე დიდი ქალაქებია ამერიკას ნებისმიერ იქ ოლიმპიური სტადიონია ყველაზე დიდი პასადენაში მე მახსოვს ევროპის და სოფლიოს ნაკრებებმა რო ითამაშეს დარასელიამ ისა რა ქვია მარადონამ და დასაევმა ითამაშეს ევროპის ნაკრებში 2-2 მორჩა მაკედან მახსოვს პასადენა რა და პასადენაზე ეგ რადგან ფიშერი ვახსენებთ ფიშერის ბერჯერ მიხსენებია ჩემს გადაცემებში ესე იგი პასადენა მიჩნიეს რომ გადაასახლეს კი არა პირიქით ესე იგი არც არა ისე გააბრაზეს ფიშერო გადაიხვეცა პასადენაში პასადენაზე გეტყვით ახლა ამერიკელები ხო ეს პირველი ოსტატები არიან ფული საიდან იშოვოთ კი ბატონო ესე იგი რო შევედით პასადენ ჯერ წინა დღეს იყო მესამე ადგილისთვის ბულგარეთი შვეიცი რო შევედით ავტობუსი შევდივართ გზიდან გადავუხვევთ და დგას ხალხი იქ არის ერთსართულიანი სახლები 2 სართულიანი 94 წელია 94 წელია და ყველას გვავიას პლაკატი $20 მიიწევს სტადიონისკენ $30 რაც უფრო ახლოა ხო ყველა სახლის წინ ეკავათ ხელში ანუ აქირაებდნენ არა მანქანა ხო უნდა გააჩერო ხო მანქანა პარკინგებს კი პარკინგებს კი მოხერხებული ხალხი
თქვენ აკრედიტაციით იყავით პირდაპირ სტადიონზე. არა, ჩვენი ავტობუსით მარადონას სკანდალზე მინდოდა მეკითხა, ამიტომაც დაგისვით ეს შეკითხა, ხო? მარადონასთან დაკავშირებით? ხო, აი სკანდალი, მან ხო იყო რომ დოპინგ კონტროლ ეგ ბოლო სოფლიო იყო დიეგოს. არა, კონდა ახლა იღებდა რა. იმ მომენტში იქ რა რეაქციები იყო, ეგ მაინტერესებდა. იქ არ რეაქცია ვერ იყო, რა უნდა ყოფილიყო. ანუ არ გაუთხრა, გული არ დაწყდათ. პრეს კონფერენცია მიცა რომ შენ თათ ეგრე არ ვთქვი, მაგრამ მე დაწერეს არგენტინულმა შეგვიდნენ რომ შენ უთხრეს რომ შენ ერთობი მაგითოდა. იცო, ოღონ ითამაშე, ხალხი უნდათ მისული. ამერიკაში როგორ გააკეთეს ახლა ამერიკაზე გადავედა ახლა ამერიკაზე სულ ლაპარაკი მეც ვთქვი. ესე იგი ყველაფერი კეთდებოდა იმისათვის რომ მაყურებელი მისულიყო სტადიონზე. რო დამთავრდა დიეგოს პირველი თამაში ნიგერიასთან. დიეგოს პირველი თამაში ნიგერიასთან. მაგარი კომბინაცია რო გააკეთა. რო ეძახის დიეგო მომეციო და მე რო აგდებს კანიჯია. კი ბატონო. დამთავრდა თამაში და გონია რომ მოვდივართ ნიუ-ჯერსში იყო ეს თამაში, მოვდივართ ნიუ-იორკში. გავიხედე ბიჭო, ხედავ გატენილი სტადიონები ხალხით. ნახე როგორ მოაწონეს ფეხბურთი ამერიკელებმა თქო და დღეს რა ხდება? მივახლოვდით ავტობუსით ამას დავინახეთ რომ ბეისბოლს თამაშობდნენ ბავშვები. ბეისბოლები. ანუ არ აინტერესებს და სხვებს არავის. არ აინტერესებს, თუმცა დაიტრაბახეს რომ 10 წელიწად ჩვენ სოფლიო ჩემპიონები გავხდებით. ჯერ არ გავხდარ. ჯერ იყო პირველი რაც სადაც წავედი ეს არგენტინა. მერე იყო ესპანეთი. მერე მექსიკა. მერე იყო მექსიკა. 86 მექსიკა. 86 მექსიკა. მერე იტალია. 90-ში. 90-ში იტალია. მერე ესა აი იტალია იყო პირველი ჩემპიონატი, რომელსაც დავესწარი თავიდან ბოლომდე. თავიდან ბოლომდე. ერთი კაი ხნით წასულ, ერთი თვით იყავი ეს. თვეზე მეტი ვიყავით. მე და დათო კაკაბაც. გაგვიგეთ აკრედიტაცია. მე მქონდა ეს უკვე გამოსულები ვარ საბჭოთა კავშირიდან, ხო? 90-ია. თითქმის რა. ხო. მაგრამ მაინც აქ არ გამოაგზავნეს, ახლა ვინ წავა, ვინ არ წავა, რაღაცა აქ არ გამოაგზავნეს. აქ ჩვენ დავტრიალდით და აი ბატონი მიშა კაკაბაძის შვილი დათო ჩავიდა მოსკოვში. ჩვენ აკრედიტაცია მაინც ვიშოვეთ, მაგრამ მქონდა მას მქონდა ლელო, მე მქონდა თბილისი. მაგრამ წავედით როგორც რუსეთის აკრედიტაცია. თან ვიზა გჭირდებოდათ ეხა მაშინ. აბა რა. ქართული პასპორტი წახვედი? ქართული არა, უცხოური პასპორტი. საბჭოთა პასპორტი? საბჭოთა პასპორტი. საბჭოთა პასპორტი. და ჩავედით იქ, აქ რომ სოფლიო პირველობა იყო ახალგაზრდებში. გვიდო ტონიონი იყო პრეს-შეფი ამ ჩემპიონატის და ახლა რა შეგვიძლია პატივიცით ყველაფერი საათივი და აწყობილი ქონდა აქ სოფლიო პირველობას და რომ ჩავედი დამინახა მოვიდა რამე პრობლემა არ მითხრა გახსნის თამაშის წასვლა დანარჩენი და გამოგვლიჭა პრაქტიკულად ეს და დახედა გვაქვს მოსკოვის აკრედიტაცია გადააკეთა იმას მიცა ლელო მე თბილისი და გულზე თბილისი და პრესაკი არ გონია ამის შეიძლება ბილეთს ვიღო ხო რა თქმა უნდა ხო ესე იგი კიდე ერთხელ დავუბრუნდები 11 არის ასე რომ ბოლო იყო ესე იგი რომელი ბრაზილია ბოლო იყო ბრაზილია 78 წლიდან 2014 წლამდე იყო 11 მსოფლიო ჩემპიონატი 11-ზე ვიყავი მე 4-ზე თუ 5-ზე თავიდან ბოლომდე ევროპის ჩემპიონატებზე არა 10 ევროპის ჩემპიონატი იტალიიდან დავწერ და აიქაც და მე რო არ მოგატყო ძალიან მიგვერდა აღფრთოვანებული იყო საქართველოს რომ აი ნეაპოლმა კვარაცხელია წავა ნეაპოლი არის ერთ-ერთი როგორი ქალაქი ციე მე 10 დღე ვიცხოვრეთ იქ მე ნოდარ კაკაბაძემ და მიშა ნოდარ გუგუშილმა და მიშა კაკაბაძემ როდის დამთავრდებოდა
სიტუაცია იქ იყო აუტანელი. გიგლა ფირცხალავას ჯიბიდან ფული ამოაცალე. კი ბატონო, ნუ ეხა იქ ყველა მაგრამ იქ იყო ისე იქ გაძლე ნეაპოლი ულამაზესი ქალაქი. წამოსვლა არ მოგინდება. კი ბატონო. მაგრამ ქუჩაში ღამე ვერ გამოდიოდი. საშიში იყო ანუ. საშიში რა იყო, ცით? ნაგვით გავსებული პარკები ზედასართულიდან რო გდებოდა და რო ვალერი ვინოკუროვი, არა ჩვენ 4-დან ერთ-ერთი მოგტებოდით. დაგეცებოდა თავზე რამე? გაგვაფრთხილა კაც. რო ახლოს არიან. სახლებთან ახლოს არიან, ტროტუარის ნაპირში დავდიოდი. და რაღაცა ზარბაზანებით გასკდებოდა, ვიდრე ჩვენ სასტუმროში მოვიდოდით. დეზინტერია იყო სერიოზული და ეგრე დაცინოდნენ ნეაპოლს მარადონის დროს რა 15 წელი ნარავი არ ქონდა გავდანილი კაცო და გაშნელი ის იყო. ისე ულამაზესი. არა. გუნდი რომელიც ყარს, ესე დაცინოდნენ იუენტ რო ჩადიოდნენ ტურინში და ეგრე დაცინოდნენ. ისე მარადონას ბიოგრაფიას თუ გავიხსენებთ, ზუსტად მისთვის გამოწერილი ეგ იყო ხო? კი, მაფიის ბოსები, ქაოსი და პორჩელაში ვიღა სადაც ცხოვრობ. ხო, ნუ ეხა რა შედარება იმ დროინდელ ნეაპოლსა და ეხა ნეაპოლს? მერე გაიტანეს კაცო ის. ეხა ჩემი საქმე არ არის. დაგავი, კიდე გაიტანო კიდე რა. მათი პრობლემა არა. მე ესე ცოტა მიგვირდა რომ კარგია რომ გაასუფთავეს. შეგედა რომ გადმოიხადე. ეხა დღეს მე მაინც ეხა რა თქმა უნდა ხვიჩამ განსაკუთრებული როლი ითამაშა ეხა ახალიდან რო შეგაყვარა რა კიდე ეს კალათი. კი, რასაკვირველია. და მით უმეტეს ეხა მესმის რო ეხა სად უცხოელი ფეხბურთელი მივიხვეთ იმისა რომ მარადონა მაინც მაგრამ ეხა თლად ხვიჩამ რო კიდე უფრო შეგაყვარა ეხა პარი სენ-ჟერმენიც არასოდეს არ მყარებია არა ეხა ცოტა მესის ხათრით უყურებდი როცა გადავიდა და დღეს ეხა თამაშს ავტოვებ გუშინაც ისე მაგრა ითამაშეს მარსელს რავი ჩემი აზრით ძალიან მარტივად გაუმასპინძლენ და გუშინ სხვათა შორის ეს შაბათი კვირა ძალიან კარგი შაბათი კვირა იყო ჩვენი ლეგიონერებისთვის, იმიტომ რომ ბუდუმში აგდო მეორე გოლი, კიტელში აგდო მიკაუტაძემ 2 ასისტი გააკეთა და 2 გოლი შეაგდო კიდე ვიღაცამ შეაგდო მითხარით გოჩოლეიშვილმა ხო შეაგდო თანამედროვე ფეხბურთზეც გითხარით 1-2 სიტყვა ვინ იქცევს ყველაზე ნუ საქართველოს ქართველებზე არ ვსაუბრობ ზოგადად ვინ იქცევს თქვენს ყურადღებას თანამედროვე ფეხბურთში რომელი ფეხბურთელები აბა იქცევს ყურადღებას და გვიждებით ხო რო თქვა მაგიტომ გითხარით იქცევს ყურადღებას მიხვდი რომ არ იცით რა არის ფეხბურთი მე სხვა ფეხბურთზე ვარ გაზრდილი კი არა ჩამოყალიბებული მაქვს გემოვნება. მაშინ როცა ბარსელონაზე აი ლოცულობდა თელი საქართველოს კი არა თელი მე ნერვებს მიშლიდა ის ამბავი რომ 20 გადაცემის შემდეგ როგორც მე მივლენ საჯარიმოსთან და იქიდან ინიესტა პატიცემული როგორც გაღმერთებული და უბრუნებს მეკარეს ბურთს. რატომ მივედი მე უყურო იმას რომ ბარსელონა იქნება თუ თბილისის დინამო რომ არ გადაცეს. ტიკი-ტაკა არ მოგწონდა. ტიკი-ტაკა არ მოგწონდა. ტიკი-ტაკა რასაკვირველი არ მომწონს გას. უფრო დინამიური ესე იგი. მე წაღან ესპანეთი ვახსენე. ესპანეთი თამაშობდა არ დამთავრებია ეს პრას. როცა ესპანეთმა ითამაშა მეორე თამაში საბჭოთა კავშირის ნაკრების წინააღმდეგ ზოზუაშვილი და ხურცლავა თამაშობდნენ. 0-0 თამაშს. მეორე თუ მესამე დღეს ოპერის ბაღთან ხედა თბილისში ხედა რეზოზუაშვილი ელოდება აითოს ესე შუქრიშანი მწვანე შუქი და გადავიდეს და რეზო როგორ ახარა როგორ ვიქნები ბიჭო მატარებელი რო გადაგივლის ისე ვიქნები ისე ვარ ბატო ესე მაგრა ეთამაშა ესპანეთმა არ გამოსულა საჯარიმოდიდან აი ეს ფეხბურთი ასე თამაშობდა თბილისის დინამო ახლა დღევანდელ თბილისის დინამოს კი არ გულისხმობ ასე თამაშობდა იმ წლებში როცა ყალიბდებოდა ჩემი საფეხბურთო გემოვნება შოთა ბასა მიშა სლავა ნუ ყიფო ჩივა მე აქეთ აი შენი ხუთეული ვინ არის უნახავად როგორ თქვა ნახვიც კი ნახია ბასა კაი არ ჩათვალო ის მე ვარ მესხისტი მიშა ნუ კაი პირველი მიშა აი ხუთეული მითხარი
შოთა ემანძე ნიჭიერებით გეუნები. ნიჭიერით არა, ნათამაშები, ნიჭიერი და ეხლა კარგად გავიგებ, რა, ვინც რო ითამაშა, ვინც შედეგი. შოთა თამაშობს. არა, ხო, ერთიანად რო თქვა, როგორც შედეგიანად, ისე ნიჭიერად და ისე, როგორც ერთვლებად, რა, მარტო ნიჭით არა, რა. მიშა მესხი, შოთა იამანიძე მე და ვიტყვი, სამი. და მე ვთქვა ჩემი ხუთი. შენ თქვი. მე ვიტყვი ჩემ ხუთს. ესე იგი, თუ ბორიას არ ვთვლით, ითვლება ესეს. მიშა სლავა, მურთას ხურცილავა, დავით ყიფიანი, ალექსანდრე ჩივაძე. ეს ჩემი ხუთეულია. პირველ და მეორე რა თქვით? არა, პირველ მეორე არა. ისე, სლავა, მიშა, მურთას ხურცილავა, ჩივაძე ყიფიანი. მიშას ჩემთვის აქ ნათქვამი. სხვადასხვა სიტუაციაში სულობა ესე შეკითხვა კი არ დამისვენს. ჩვენ თაობაში ყველაზე ნიჭიერი შოთა ემანძე იყო. მაგრამ შოთა ემანძეს არ დააცალეს. ყველაზე ნიჭიერი იყო აბასაუს. საშუალება არ ქონდა ეჩვენებია თავისი ის მაღალი კლასი, რატო? დაკავებული იყო თელი თბილისის პრობლემების გადაწყვეტით. ბინა სამსახურია. მოდიოდა ვარჯიშზე ფეხს ევერიდგა. დიდი მადლობა ბატონო დავით, ძალიან საინტერესო იყო მით უმეტეს მსოფლიოს ჩემპიონატების ამბები. ეს იყო აჩი ფეხბურთზე, ჩვენ მომავალ კვირას შევხვდებით. დიდი მადლობა კიდევ. დიდი მადლობა. მადლობა.